მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით უკვე მომდევნო ვიდეოთი. და დღეს ჩვენ გადავიღებთ, ნუ გადავიღებთ რა, კოლაბი გვექნება გოჩა გცპ-სთან რა. ხო და გადადით და დალაიქეთ ვიდეოები და ვისაც არ გაქვთ გამოწერილი არხი, გამოიწერეთ. კარგით, ეხა ჩვენ დავიწყებთ რა მატჩს და ჰა? ხო და აი მოდი. ედგარს დავიყენებ. კარგით. მოკლედ დაიყენებს ეხა ედგარს და გადაუვლის რა. ნუ ედგარი ხო? ედგარი. ვახ ბიჭო, ძალიან ისეთი ვიდეო გამოდის რა, წყნარი. 7. კარგით, კარგით. აჰა. თუ რა მაპია შენი? ო მართლა არანაირი მაპია. მოიცა, ესე დავიჭერ ვაფშე. და აი ესე გადავიმატ. ე მაინკრაფტის პიკეიქსი მოხვევაში. კარგით, აი იქით არის. არა. აი იქით არის, მოკლედ ლიონი და მოდი შევრაშოთ რა, მაგრამ კლონს შემოგირაშავს დღე და ცხოვრებას გაანებე თავი. არ აა, უი, უი, თუ რა მძღნერი ხარ? უი. კაი, ამოვიჭრი ამას. აუ, არა მოჭა თუ. ლეონ თუ დაგაცხრი თავზე მერე ნახე. დავაი, გოჩა, არა იყო. No skill brawler-ით რო თამაშობ ცოტა მსმენია, მაგრამ ბაზ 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 ბაზ. საღურ. კაი, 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 კაი. ბაზი, ბაზი კვდება, ბაზი კვდება. ოჰოჰოჰოჰო, რა კარგად იყავით. მოდი, მოდი აქ შევრაშოთ ამასთან. ვაიმე! აი, აუ რა დავაკეთე. დამამძღნე რა, არ აიღო ეგენი. არა რაღაცა რა უნდა ავიღო. შე გაუმწარებს დღე და ცხოვრებას. ძღნერი მატარებელი ეს. ვა! აუ, ელი. აქეთ წამოვა ძღნერი იქ. ე, დარქლა სპაიკი ყავს. 90 ჯემად ხო არ იყიდე შემთხვევით? შეიძლება არც იყიდე 80 ჯემად, OG ვიღაცა არის. OG და ROG. ლოუ შანსი არის მაგის. ხო, შეიძლება ლოუ შანსი არის. ვა, შოუდაუნი ეხა გაურაშავს და მოკლა ჩვენი და მოკლედ პირველი ადგილი უკვე ძალიან კარგად დავიწყეთ და იმედია ასე გავაგრძელებთ. ოპა, აქ უკვე ჩავს სტარდროპია. დავაი გახსენი გოჩა, მაგრამ სუპერ ეირს დააგდებს. მადლობა დიდი. კარგით, ეხლა ცუდია, ცუდია, ცუდია. ცუდია, ცუდია. კაი, აქ მოდი დავიყენოთ რამე ბრაულერი. იყოს ქროუ და გოჩა ის დაიყენე. მორტისი? არა. ის რა ქვია სპაიკი. რა სპაიკი? რა? ცოტა თასზე მყარ. მერე რა? მიდი კაცო. კაი, მიდი. ცუდია. კაი, ელდგარს ავიღე, ელდგარს ავიღე ამას. მოდი დავიყენოთ. ჩვენ რა ბრაულერი დავიყენოთ? მოდი იყოს კიტი. მოდი ბრაულ ბოლზე გადავრთავ რა. ხო რა, ბრაულ ბოლზე გადავრთე. ჯობია. მაშინ მე კენჯის დავიყენებ. ბიჭო. ქროუ აიღე აქ გაჩინებ. ქროუ? კაი, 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 კაი. კაი, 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 ეხა მოჩეთ მაიმუნი. ნუ მაგ სუპერს კიდე რა ტრაკში ვინახავდი გამომეყენებინა. აა ხო, კიდევ, ნუ ბევრს არ უყვარს რა. ესე ბევრჯერ რო აი დაასაბსკრაიბეთ და მაგრამ დაასაბსკრაიბეთ. კაი, რატო დაასაბსკრაიბეთ რა. მე არც ვიძახი ძმა ვიდეოში. რატო არ იძახი მე? იმიტომ რომ თავისით ასაბსკრაიბებენ ძმა. ხო, ნუ ეხლა არ დამასაბსკრაიბ. ეს ვიდეო არა. ბომ როგორ დაიყვირა წინარდა. აი აო იმენა წიპმა. წიპი. რა არის წიპი? ვაიმე, რა იყო საუნდ ეფექტები რამ ხელაზეაო? მიკროფონს ნუ ადებ ხელს, თორე ვიდეოში ცუდად გამოჩნდება. ხო, ვიცი. აუ ნახე რა ლამაზია. პირველად თამაშობ ფენიქს ქროუ. ნუ ნულს ბრაულე. ნულს ბრაულში ხო, მაგრამ ნამდვილ Brawl Stars-ში პირველად ვთამაშობ. აი ნამდვილი და რამე? ფეიკი და რამე? მაგათ რა უნდა? ვაიმე გამიტანა! რა კარგი მაშინ იმას აქნა. აუ რა გეჯეტი მიყენია. ასწრაფების. თუ რაღაცა იგივე. აქ ბუჩქებში არ შევიმალებ. აუ ბოლის ძველი გაჯეტი დაამატე Supercell რა. აბა ხე. იმიტომ რომ გაჯეტი შეცვალეს და გაჯეტი და სუპერი გააერთიანეს, ანუ რა არის იქ? კოლეტი სად მოკვდა? ო კატლეტა. კატლეტი. ეხა ისინი სად არიან? მოდი ტაში დაუკრათ. და აი ეს პინი ბულის. პინის კი ეს პინი გახსოვს? რომელი? ეს. აუ ხო, იმაზე რომ მოქცეს გრომზე მგონი. არა. იმაზე, იმ განახლებაზე რა ქვია? აღდგომა იყო? ხო. ხო, აღდგომაზე. ლიქე. ჩამოხვალ შენ ჩემთან აღდგომაზე? კი, ხო. დავე play again-ები და ყველა მისია შევასრულოთ. აუ კარგი. ეგრევე სუპერ ეილი. აჰა, მადლობა თამაშო. აუ guys! ყველა სუპერ ეილი არის ყველაზე ცუდი ისა. რეგრძელო. ბიჭო, რამდენ ხნიანი გამოდის, იცი? რამდენი? 25 წუთიანი. ოკეი, გამოვა ერთი 40 წუთიანი მაინც. და მერე ამოვჭრე. რაღაცეებსა. ხო. ხო. ზედმეტ დამატებებსა. აუ, სანამ ეს ვიდეო ჩავაგდ. მაგრამ ჩემ ტელეფონში ამოჭერი. რა? ჩემს დადი მერე ეკოლაბ. ბიჭო. ხო. შენ ჯერ შენი როდის მიდის? 20 მარტს. აა. მაშინ შაბათ კვირას ჩემთან უნდა ჩამოვალ. კაი, მიდი. იქ გადავიღოთ. ჩემი კოლაბი იქნება ხარ ხო ექიმობაების. მე და ლუკა ვიქნებით ექიმობაები. არა ბიჭო, ეს ერთმანეთს ხო ვერ შევეჯიბრებით. ანუ ერთმანეთს რატომ ვერ შევეჯიბრებ კოლაბში? რა ვიცი? რა ვიცი ხო დებილური. პროსტა ერთად რო ვაფშე PUBG. არ არის ძმა რა PUBG. PUBG-ს არ ექნება? არა მგონია PUBG-ს ნახავ ჩემ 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 YouTube არხზე. ხო. ვა თქვენ ძალიან აუ! იმენა ღორი წამოკრიფა ყველაფერი. თქვენ აიღე რაღაც დამიტო. ერთი power cube. ესა რა ქვია? არა რა ქლა. აუ არ იცი მან რო გამიგო, ჩემმა ბიძაშვილმა. რა? ჩემ ძმა რომ მაქვს დარღვეული ჩემ YouTube-ზე. აა. და რა მის სახე გამაძრო. აა. ეს ახლა უთი და ჩქარია? რაზე? ესა. არა ძმა. აბა რატო რო გაგი? აა ის რაღაც ასე ბიჭო. ხო. ცენზურა რომ მაქვს დარღვეული. რა გაქვს? საიდან მოკვდი? ბიჭო ის ცეცხლი ხო დამოკიდებული. მოდი play again. Again. 14 გაწევა მაქვს. გინდა სულ შევასრულოთ და მერე ერთდროულად ავიმატოთ. ხო. მაგრამ პროსტა ისა ანუ აი ეხლა კაი მიკროფონი, აი მაგრა მინდა. აუ მეც ბიჭო თორე ანუ ამაზე რო ადებ ტელეფონზე და საერთოდ რო იღებ, აი დინამიკზე ხელს რო ადებ, ხო, ძირითადად მიკროფონიც არის ნამდვილად და მაგის გამო. აუ კაროჩე ვიდეოში რომ წერენ ხოლმე აი აუ ძალიან ის შენ რო დამირეკე გრენის რო ვიღებ. ხო. არა, პროსტა ანუ ჩემი კლასელები იწერებოდნენ TikTok-ში რა და არ გააჩერეს ეგ ან ისა ეგ კლავიატურა რომ გაჩერდი ვიდეოს ვიღებ. ერთხელ საერთოდ ბებია ჩემი მირეკავს, როცა ვიდეოს ვიღებ. ეგ ამო გერმანიაში იყავ? ხო, და ამოვჭერი მაგ დროს. ისა რა ქვია? My name is Optimus Prime. ეხლა ვაფშე არ ანუ ხო რა. ნუგა. My name is Optimus Prime. აი პროსტო. ეხლა ბარათს გავაკეთებ და ხუთ ლარებს ავიღებ. ხო, ხუთ ლარებს ავიღებ და ჩავადარაგებ. მობაილში მაგრამ არა ბიჭო, ეს ხუთი ლარი ხო, 5 ლარი რაში უნდა ჩავადო მარტო? რო ბიჭო, იცი რამდენი XP ქარდი მოგდის? ქარდი რაღა და ტოკენი. FC ტოკენი, იცი რამდენი მოგდის? 5 ლარში. რაღაცა. 500 რაღაცა, 500 რაღაცას ეგრევე დაიხარჯება. მერე რა? აუ, ეს შენ დამიყენე? რა? აი ეს. აი მესეჯები რო ისე მოდით. არა, მესეჯები ესე რომ მოდის. არა. აუ, კიდე კაი ეგრე დაყინდა. რა იცი? ვიდეოში რო ვიღებ ხოლმე, ანუ ჩანს რა, რას იწოდებიან. აა, ანუ სიტყვებს, ხო? შეიძლება დიდი მესეჯი. ხო, არ ეს უნდა უთხრა ოთხშაბათს დავიპაროთ. შკოლიდან. მაგრამ ისეთი ცნობები არ რას გაიპარებიან არა? ჩემთანა ვაფშე ჩინეთის კედელი არის ჩემ შკოლაში. მართლა. არა, მამე ახლა გიმნაზიაში ვიყავით რა, იქ ჰაი პირობები ჰაი პირობები რა იყო რა ჰაი პირობები არა არა არა. გადა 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 ერთი გატყვა, ერთი გატყვა, ერთი გატყვა, ერთი გატყვა. ერთი გატყვა ხარ. გაიგე. აუ ე, რა სწრაფი ქრო ყავს? თუ მე მეჩვენება მაგ სკინში. ქრო სწრაფია ძმა. ხო. მამი. მამი. შენი მატარებელი მოდი. არა არა არა. Rare. Rare. მადლობა. ლეჯენდარზე რო გადაეყვანა. რეირიდან ლეჯენდარზე და მერე ლეჯენდარიდან რეირზე. ხო იცი ორი შანსია მაგის. მოჩვენე. არა ბიჭო, უნდა ერთად უნდა დავაგროვო და უნდა ბრაულ პასი, მაგრამ აუ ვიგა ბოსი გამახსენებინე. ჯერ არა. აუ მოდი რა სხვა რამე. ბიჭო საათი ნახე აბა რომელია. საათი ჯერ აუ 4:30-ია, მალე მიწევს წასვლა. 4:30? აა ხო, კაი. რომელზე უნდა წახვიდე? 4-ზე. მერე რა? ნახევარი საათი? და შენებიც ხო დარჩებიან აქ? თუ არ მოდიან შენები? სად? შენ უნდა წახვიდე მარტო? მე უნდა წავიდე. ხუთი. გაინახეთ? რა? აუ ვიდეოში ჩემი კაი ნახავ. ნახავ ვიდეოში. რა? მითხარ? მატარებელში გავიარე. იმუნიტეტი ქონდა, დებილო, მაგიტო. იმუნიტეტი? ხო. ვივი. კაი, წავა. შენ კაი, მოკლედ. მოდი აქ დავასრულოთ რა. ოჩი, ოჩი. მოდი აქ დავასრულოთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი, ჩემი არხი, გოჩა გცპ აწერია, იქ იქნება, რა ქვია. აღწერაში იქნება და გამოიწერეთ, დაულაიქეთ ვიდეოები და შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.